ქართველ ხალხს ვურჩევ იმას, რომ ამპარტავნობას მოეშვა. ეს მე ვარ და იმან არ იცის არაფერი და მე ნა ვიყო პრეზიდენტი და მე ნა ვიყო ხელისუფალი, ამას დავანებებთ. ამას ხალხი ხედავს. ხალხმა აირჩიოს მისი სულადო. მე მაგალითად ასეთი აზრი მქონდა. შენ რომ ასახელებ იმ კაცს, ხალხმა მეიწვიე სოფელში ან ქალაქში. დაასახელებენ ვუყაროთ კენჭი, რომელი. მერე იქიდან შედგეს კიდევ მასა ახალი, მევიდეს თბილისში. იქიდან და მერე გამოიკვეთოს ეს კაცი. ახლა არა მე ნა ვიყო გინდა არ გინდა, ამ დღევანდელ დღეს ხო ხედავ, კაცი პრეზიდენტ არ ცილდება, როცა იცი რომ წამსდელი ხარ, წადი ბოლოს და მიეცი ამ ხალხს საშუალება რომ ახლებურად მათებურად იყო. არა. რატომ აკეთებ, ვის უკეთებ? რა პრინციპი? მე ძალიან ქართველი ხალხი ის მწყენია, რომ მე შეგრძნობს ყველაფერს, მე ვარ. ჩვენ თავდაბლობა რას ნიშნავს? თავდაბალი თუ ხარ, ცხონდები. თავდაბალს უფრო მეც მოусმენს ხალხი. რა ვიცი, ღმერთი ჩვენ არ დაგვსჯის. სასჯელი ძალიან ბევრი უკვე ჩანს და ბოლო ჟამის ნიშნებიც ძალიან ბევრი ჩანს. მაგაზე რომ ვილაპარაკოთ, ძნელია, მაგრამ თვალით უკვე ხილულია. ქართველობა გაიგივებულია მართლმადიდებლობასთან. ქართველობა გაიგივებულია მართლმადიდებლობასთან. ქართველს ამბობ, იქ იგულისხმება მართლმადიდებელი. მართლმადიდებელს ამბობ, იგულისხმება ქართველი. ეს დიდი მე წაღან აგრესიულად გამოვიდა ნათქვამი ქართველებზე, მაგრამ საქართველო უნდა განაბრწყინოს. საქართველო კი არა, მთელი ქვეყანა დედამიწა. საქართველო უნდა განბრწყინდეს. ყველაზე ამპარტავადი თუ ყველაზე გლახა ქართველი, ყველაზე დიდ სხვა ქვეყნის მორწმუნეს აჯობებს. რომ დადგეს დრო წამი იმისა, რომ თავი შესცირონ უფალს, ესე ქრისტეს, ერთი არ დარჩება, ყველა იწევა ქრისტესკენ. მე ამის იმედი მაქვს. და მჯერავს კიდევ. ეს ახლა ისეა თუ არა რომ გაჭირდეს, ყველა იდადებს თავს ქრისტეს გულისთვი. ამას შეჭვი არ მეპარება. ქართველობა დიდი საპატიო სახელია. დიდი საპატიო. ეს მე მიხარია და ვარ რომ ვარ ქართველი. მაგრამ მე მწყენდა მაშინ რომ აჭარელს მიძახდნენ მე. იმიტომ რომ რატომ ვიყავ აჭარელი? რას ერქვა აჭარელი? აჭარა კუთხეა. მაგრამ იქ იგულისხმობდა მუსლიმანობა. ძლივს განთავისუფლდი დღევანდელ დღეს და მაგას ერთი 94 წლის ქალბატონი მოვნახე. თუ ზედმეტი არ არის კიდე. და ამ ქალმა ოჯახის წევრები ინაიშვილებია, არა? ქობულეთში არიან და შვილი 93, შვილი 80 წლის იყო კინაღა 75 წლის. და ვინმე არ დარჩეს ინაიშვილებში მონათლავიო ქობულეთში თქვა, ამ კაცს სულიკო ინაიშვილი თუ ასე ვთქვათ. ევიდა ახლა სახლში, სოფელში. სიას ადგენს, აკეთებს. ვინც მონათლავია, ხო და აი მოხუცებულ ქალს არ აქცევს ხო, დედამისს არ აქცევს ხო რაღაცა. დედამისი გამჭრიახი გონების და ყველაფერი და ახლა წააყურა ცალი მხარიდან და რა ხდება, რას წერს ახლა ეს კაცი? შვილი რას წერს ჩემს? რას წერს შენ აქო? სულიკო, რას წერს? ესეო დედაო ახლა ეშინია სავით რომ ვაი თუ ვარი თქვა ნათლობაზე მუსლიმანობაზე ესეო დედაო შენო არ გეხება. იმიტომ რომ აქ რაც ხარ ბაღნები ახალგაზრდებიო რაცა იქ და მოაისხა. რაიო უთხრა. მომიტანეთ მე ღალდე ხო. აბა პიკლო ახლა დამიხიოს და მეწყობას. დედა რა თქინდა შენ რომ მაგი დახია ახლა მაქაო. შენ შვილო შენო როგორ დედაო? მაქ მე პირველინა ვეწერო, მაი დახია გადააგდა პირველი მე დამწერე მაქო. გადიღია გაზუ შვილი. შეხუტა ეფერა. მეო დედს რომ მიიყვანთო პირველი მე ვარ. ჩემი ნათლია იქნება მამა სერაფიმე. ნათლია მე მომნათ, ნათლიაც მე ვარ მართლა და ბალონქალმა კაცო ბიბლიოთეკა გააკეთა მე. მას იგებდა წიგნებს, სასულიერო წიგნებს და ეტყოდა, წეიკითხე ჩემ მეზობელს ეტყოდა. სამ დღეში მომიტანე. 97 წლამდე იცოცხლა. ნახევარი სოფელი გაანათლა და განანათლა. ახლა ქართველი სისხლი ეს არის ქრისტეს სისხლი. შეიძლება ზედმეტად მომიდეს, მაგრამ ქართული სისხლი არის ქრისტეს სისხლი. და ჩემ ქართველებს ვენაცვალებ. მაგრამ.